მოგეს აღმები, თავს დიდი ხანია YouTube-ზე ვიდეოარ დამიდია. ამ ვლოგში ნახავთ როგორ ავაწყობთ ნაცის ხეს, რა თქმა უნდა გადავიღებ ისე სხვანაირად როგორ. კიდევ რამოდენიმე ხრიკი მინდა გაგიზიაროთ პატარ-პატარა მონტაჟზე და კიდევ მინდა გელაპარაკოთ ერთ პატარა საკითხზე, სანამ ნაცის ხეს ავაწყოთ, სანამ კოდემ ავასამსახურიდან და ნაცის ხეს აწყობას დავიწყებთ, მანამდე მინდა მოგიყვეთ ისეთი რაღაცა, ვინც ინსტაგრამზე მომყვებით ალბათ უკვე ყველას გეცოდინებოთ, მაგრამ ცოტა შიდა სამზარეულოში მინდა ჩაგახედოთ, მოკლედ ერთი კვირა დაახლოებით დავიწყე ყოველდღიური გათამაშებები. ზოგადად ბლოგერებს როგორც ისეთ გვიგზავნია ხოლმე საჩუქრებს, ეს საჩუქრები რა თქმა უნდა არის იმისთვის, რომ ზოგადად ან დავტესტოთ, ხშირ შემთხვევაში მიზანი არის ის, რომ მოვნიშნოთ სტორებში ეს კომპანია და სხვებსაც გავაცნოთ, გავუზიაროთ შთაბეჭდილებები. მე ალბათ ვინც მიცნობთ, მიხვდებათ, რომ გულწრფელ რეაქციებს ვაზიარებ ხოლმე სულ და ისეთ საჩუქრებს ვიღებ, რომელიც მართლა მომწონს და ტულად არ ვაგზავნინებ ხოლმე კომპანიას. თუ რაღაცაზე უარს ვამბობ ხოლმე, ყოველთვის ვეუბნები, რომ იცი რა, ამას არ ვეხმარ და მირჩევნია, რომ სხვას გავგზავნოთ. ეს მირჩევნია, რომ სხვას გავგზავნოთ, იქიდან გამომდინარე, რომ არასდროს არ ხდება ხოლმე და იქიდან გამომდინარე, რომ ჩემთან გამოგზავნოთ ისინი ელოდებიან შედეგს, გაყიდვებს თუნდაც ან პიარს ელემენტარულს. მოიფიქრე ისეთი რაღაცა, რომ ისეთ საჩუქრებს, რომელიც არ მომეწონებოდა ან უკვე მაჩუქეს და მეორე თუნდაც გამოგზავნოთ და ფიქრობ, რომ სხვა ადამიანს რო ვაჩუქო უკეთესი იქნებოდა, თან ახალი წელია და თან მინდა და რომ ჩემი გამომწერები ასე ვთქვათ წამერხალისებინა და ამ ახალ წელს ერთგულებისთვის, სიყვარულისთვის, სიტყვასთვის რაღაც პატარა ძალწვრილ მან საჩუქარი მეჩუქებინა. ამის გარდა ლოკალურ სტარტაპებს დავხმარებოდი, იმიტომ რომ პანდემიის დროს ყველას ძალიან შეუჩერდა ასე ვთქვათ ბიზნესი და ასე ვთქვათ ხარდაჭერა გამოუცხადა სტარტაპებს. დავიწყე ესეთი ყოველდღიური გათამაშებები, რომელსაც ინსტაგრამზე ვდებ ხოლმე კითხვას 6 საათზე. ძალიან მარტივი კითხვებია, რა თქმა უნდა, მაგალითად რამდენი წლის ვარ ან რომელია ჩემი საყვარელი ცხოველი და ნუ მოკლედ ძალიან მარტივი კითხვებია. ერთადერთი ხუდზე არის ხოლმე, რომ ცოტათი ვართულებ ხოლმე კითხვებს, აი ძალიან ცოტათი. ისიც არასდროს არ დამისვია ჯერჯერობით კითხვა, რომელიც პასუხიც ჩემს გამომწერს არ ეცოდინებოდ. პირველი ვინც გასცემს ხოლმე სწორ პასუხს, ის იღებს ხოლმე საჩუქარს. თავიდან მეგონა, რომ ძალიან მარტივად მეთქი, აი ესე დღეში ერთ სხავა თამაშებ, დიდ დროს არ წაიღებს, თქო უნდა მოსვიყო, მთელი დღე მიაქვს ჯერ კომპანიების განაწილებას, მე მიწერას, მე კითხვებზე, რომ აი საქართველოს ეგზამენი და არა, მე მოიკითხო ადრესატს მიუვიდა თუ არა, მე კითხო რომელ აქსესუარს, აი თელი დღეა ყოველთ მართლა და კიდევ კაი ხა ცოტა დრო მაიც მაქვს მაგისტვის, თორე ეხა რო რაღაცა ბევრი საქმე მქონდეს, არ ვიცი გავრეკავდი თან, ანუ დღეში ხო იცით რამდენი მესიჯი მომდის, მაგრამ ამ გათამაშების პერიოდში აი როგორ გითხრათ, მაგრამ ერთი გაათმაგდა მესიჯების რაოდენობა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ყველას რაღაცა თავისი კითხვა აქვს და მეც ხო ყველას ვპასუხობ და ნუ რა თქმა უნდა თუ ისეთ კითხვას მეკითხებიან, რაზეც აქამდე არ გამიცება პასუხი, თორე თორების სახით როცა ვცემ ხოლმე პასუხს და იგივე კითხვას მეკითხებიან ინბოქსში, არ ვცემ პასუხს, იმიტომ რომ თორებს ვდებ თქვენთვის და ტექსტ ვაწერ თქვენთვის, ამიტომ უნდა ნახოთ ხოლმე. ძალიან მეშინა ზოგადად ამ ფანჯრებზე, ისაც საშილოდან მიყვარს მაშხალები, თუ რაც ქვია ქართულად მაშხალები, ხო ფეირვერკები და აი რაღაც მეზიზღება, ანუ ყველაზე მეტად არ მეშინია, უბრალოდ არ მიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ბავშვი მინახავს, რომელიც მაგის გამო არ ვიცი, არ ვიტყვი, მაგრამ ანუ ძალიან საშიში რაღაცაა ზოგადად და ძალიან არ მიყვარს ხოლმე ეს პატარა ბავშვები, რომ ვიღაცებს ხან ხელში უგდებენ, ხან შარვალში უგდებენ, ხან ფეხებში უგდებენ, ძალიან საშიში რაღაცაა. და ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ სანამ ვიღაცას ხუმრობით ან რაღაცა არ მინდოდა და ბევრი ვიცინოთ და რაღაცა, აი სანამ ხუმრობით ვიღაცას პატარა ასაფეთქებელს მიუგორებთ ან ხელში ჩაუგდეთ, მანამდე დაფიქრთით, რომ ამით შეიძლება მათი ცხოვრება შეიცვალოს, ამით შეიძლება მათი ცხოვრება მთლიანად დაინგრეს და დაუმახინჯოთ სხეულის ნებისმიერი ნაწილი, ამიტომ გთხოვთ, რომ ფრთხილად იყოთ ამ ასაფეთქებლებთან და გთხოვთ, რომ დაფიქრდეთ, სანამ რაღაცას გააკეთეთ ან სანამ რაღაცას ააფეთქებთ. მიზიზღება ეს რაღაც, ანუ ამ ნივთის გამომგონებელი მიზიზღება.
და ზოგადად გონია რომ ასაკობრივ შეზღუდა უნდა იყოს და მამეთ ასაკი დიდად არ ცვლის, ცოტა ჭკუაც უნდა ქონდეს ადამიანს სანამ გამოყენებას ისწავლის. ცოტა მხიარულ ფონზე განახებთ ვიდეოს და თუ ჩემი მეზობელიც ნახავს ამ ვიდეოს, მინდა თხოვო რომ ახალწელს ცოტა სხვა მიმართულება აერჩიოს და ფლანჯი პანჯერას უნდა უმიზნებს. კარგი, ჩემი გიერთდებით მოკლედ საახალწლო ფუსფუსიდან. აბსოლუტურად ყველაფერი მაქვს ჰაილაიტში დასეივებული. გიფტში მაქვს ისეთი საჩუქრები, რომლებიც კომპანიებისგან მივიღე. და ყველა კომპანია მაქვს მონიშნული აბსოლუტურად, არავინ არ გამომიტოვებია, ასე რომ რამეს თუ ეძებთ და რამე თუ გახსოვთ, რომ მე საჩუქრად მივიღე. ყველა აქ მაქვს, მათ შორის ყველაზე ხშირად დასმული კითხვა არის პირბადეები და აქ მაქვს. და ასევე ამ პატარა ყოველდღიურ გათამაშებებში რა კომპანიასაც კი მიუღია აქამდე მონაწილეობა და ვინც კი მიიღებს, ყველა აქ მაქვს მონიშნული. ასე რომ მარტივად შეგიძლიათ მოძებნოთ და ეს რიცხვი კიდევ გაიზრდება. შარშან ნაძვისხე გვედგა აქ. ანუ აი აქ. ხოდა, ეხა ეს ყველაფერი უნდა დავალაგო. რო აქ ნაძვისხე დავდგათ, ან სადმე უნდა შევჩურთო ცოტა ხნით ეს ერთი თვე რა. მე რა ისევ დავაბრუნები, იმიტომ რომ პაზლების ადგილი აქ არის და სათამაშოების ზოგადად. ჩემი ჭკვით დავალაგე. ესენი მაინც ირევა ხოლმე, ამიტომ აზრი არა აქვს. თავარია ეს ადგილი გავასუფთავე და გავათავისუფლე. ესეთი რაღაცები რა. შობის დამატებას. ძიში დაუდებ ჩემ გაკეთებულ საჩუქრებს. ყველა საჩუქრებს. ესე გამოიყურება. წესით ეს საძინებელში თქონა, მაგრამ ეხლა ხან ფარდები დაუკიდეთ, ამას ვეღარ ვაკეთებთ. ჩემი დიდი მელაკუდა როგორ ხდება ქოლფას. დილავშიდობისა. თოვს გარეთ. ეხლა შეგახედებთ, იქით როგორ უკვე დადო თოვლმა. ხედავთ? ნახე თოვს. აი, ეგ თოვლია ყველგან. იქითაც ფოტოების გადაღება მინდა და არავის არ მიყვარ. არავის არ ძალია. ფოტოც ვერ დავითახე, მაგრამ გოგოებს ავტეხო მაიც და წავალთ. იმენა. ხშირად მეკითხები ხოლმე, აი დაუშვათ, როდესაც მუსიკის ამღება გინდათ ხოლმე რაღაცა პატარა ვიდეოდან ან TikTok-ის ვიდეოდან როცა გადმოწერ ხოლმე, გოგო გასწავლეთ სხვა ეპიზოდებში შეგიძლიათ ნახოთ. კიდევ ერთი ხშირად დასმიკითხო, მაგრამ შესაძაც აი დავხოთ ან YouTube-ისთვის, ან World TV ვიდეოსთვის, ან რაღაცა IGTV-ისთვის გვინდა მუსიკის დადება, iPhone-ს როგორც იცით, iTunes-ის გარეშე მართულია ზოგადად მუსიკის ჩაწერა, მაგრამ მე გასწავლეთ ხრიკს, რომელსაც მე ხშირ შემთხვევაში ვიყენებ ხოლმე. აი, იმედი მაქვს ხედავთ, აი ეს აპლიკაცია ჩაუვლებთ, იწელება Bolt და ესეთი ელვის ნიშანი აქვს. შეხვალთ YouTube-ზე
ჩაწერთ ნებისმიერ სიმღერას და უშუალოდ გათიშვით თუ უშველით მაგ ამბავს, აი უზომოდ ბევრი რეკლამა აქვს, ერთადერთი მინუსი ეგა. აი დაუშვათ Dancing in my room. ჩაწერთ და დააწვევით. რა დააწვევით, უკვე გადმოწერს, აი დაუნლოდს დააწვევით. და აქ ჩამოიტვირთება ეს. ეს გადმოწერა ეხა თავისთვის აქ რა, აი დაუშვათ პატარა პლეილისტი ვითგექნებათ და როდესაც მუსიკის მოსმენა მოგინდება თუ iPhone-ის აპლიკაციაში არა, აქ შეგეძლებათ მოსმენა, მაგრამ მე ხომ მინდა ამის MP3 ვერსია რო ვიდეოს დავადო, შესაბამისად ვაწვევ shares და save videos. ეს არის უყურე სამწუთიანი, ანუ შემიძლია რომ თავისუფლად სამწუთიან ვიდეოს InShot-ში დავადო. Да, ну, ეს უკვე წინაზეც გასწავლეთ, მაგრამ ახაც. Да, ну, დაადებთ მოკლედ ესე და ესე დაასეირებთ. მაგრამ ეხლა ყველაზე მთავარი რაც უნდა გაითვალისწინოთ. Instagram-ზე და TikTok-ზე რა თქმა უნდა, ისეთ მუსიკას, რომელსაც აქვს ავტორო უფლებები, ყველაფერს ბლოკავს, ანუ ეს ახლა просто შემთხვევი, ანუ ეს უბრალოდ უსებ დავადე ახლა ეს მუსიკა, მაგრამ რა თქმა უნდა, ამას კოპირაიტი აქვს. აა, როდესაც Instagram-ისთვის გინდათ, მე ზოგადად ხშირ შემთხვევაში, როცა ძალიან მინდა იმ მუსიკის დადება, ვცდი ხოლმე, რომ ცოტათ შევანელებ და ისე ვადებ ხოლმე, ანუ ჯერ ვიდეო უნდა შეანელოთ და მე უნდა მოიღოთ მისგან ხმა. იმიტომ ხმის შენელება ამას არ აქვს, მაგრამ სხვა ვიდეოლებს და იმებს მე მგონი აქვს, უბრალოდ მახსოვს. თუ არ გინათ გარისკვა და YouTube-ზე ვეძებთ non copyrighted music. ანუ ჯერ სანამ ბოლტში რაღაც მოძებნით, ყოველ შემთხვევაში გირჩევთ, რომ მოძებნოთ ჩაულებრივი თუში, იმიტომ იქ იმდე ჯერა მოგივარდებათ რეკლამა, რომ ნერვოს დაგმართებთ. Copyrighted music, აი ეს. Two chance. და ნუ აქედან წესით, კარგად შემოწმოთ ხოლმე, მაგრამ წესით ყველა non copyrighted არის. ზოგიერთს საგდებს ხოლმე ძალიან პოპულარულს და ამიტომ კარგად წაიკითხეთ ხოლმე რა აწერია. რა თქმა უნდა, 1 საათიანი და რაღაც ეგეთი დიდი ხანგრძლივობისას ვერ გადმოწერს ეს აპლიკაცია, მაქსიმუმ 3-10 წუთი მაქსიმუმ. ჯერჯერობით ესე რაც გამახსენდა. კიდე რამე კითხვები თუ გაქვთ, რასაც ვერ აკეთებთ ან გინდათ რომ იცოდეთ და მიწერეთ და აგიხსნით თუ მეცოდნება უცნობი. დღეს გავათავაში 4 და ახლა მე-5 კითხვას ვსვამ და თელი დღე წაიღო. 1 საათია პარალიზებული ვარ ტელეფონთან. 59-ია. ჰე, მიკონტროლე დრო. და ანუ როგორი მარტივი კითხვები მაქვს, იცი? რომელ ცხოველს გადავეყარე ბლოგერ შოუში? რა მახატია ხელზე? ყველაფრის პასუხი რომ მელა არის ან მაქსიმუმ მინიონი ან რა ვიცი. ხურა. ნახავთ. დღეს მიღწევა გვაქვს, აღარ მიჩვენენ, აღარ წერენ რომ 3 წუთთა დრე. 2, 1, მიდი. პასუხი კითხვა ეკრანზე. ქიშდეთ მაგაც, რატო არ გადასე გადაცემა? უეჭველი. სუმელა. ანუ ადულ კითხებზე იქნება შემოდი. მელას. დავითან ხმენ. დავითან ხმენ, ბაჟო ბრო ზანკეთილია და ამოდი წავიდეთ და კოტეც წამოვათრიეთ ზალით. მგონია რომ თავლი არ იქნება. მე არ მგონია, მე მგონია რომ თავლი იქნება. ხა დააბა ის არის რომ მეთქი უეჭველი დავსოლდები თქო და წამოვიღეთ ასაცმელი რომ მე მშრალი ჩავიც. აი კოტე ხედა? ხადარიგი. კოტე მარა არ დაჯდები ის. არ ვიღებ. იღებ. ვიცი თუ არ მიყვარს კოტე ფოტოების გადაღება, მაგრამ ყოველთვის იღებ ხოლმე. ეს რა გაქრჩო თემატიკა მაგ თოლე არჩეული და Space Girl-ის გადაღება მინდა TikTok-ზე ძალიან დიდი ხანია და ძალიან დიდი ხანია თოლშულოდები იმენა აი ჩემ გონებიდან ვერ ამოვიგდე ეგ მუსიკა დღეს ისტალიურ შუაცდან როდის გადაიტანე თუ მაინც გესურა ამას არ აღარ მე დამაბრალა თუ გინდა წავიდეთ ანჯორში და ამ დროს იტალიური ეზარება ეს არ ჩასაფანი ნომომ ჩაკი ხურას თელია ბარცა ნინა მასწავლე ბელოგა უბრალოდ დღეს ისეთი ამინდია დღეს კი არ ვაცდე გადაიტანე ხო ეს ახალს მიწყობს ადამიანი და როცა მინდა მაშინ მატარებინებს ხოლმე და ნინო ჩემი ბრალია ჩემი დამაბრალე
მე ამ წეხეული დღია ვეხოწები კოჯოში წავიდეთ მე. ამაზობაში გადაიღო თორმა, გული უნდა წავსულიყო. გუში რა რიგი იყო საბადურის წეში ნახე ფოტო. ეხა მივდივარ კოჯოში, პაჟამ გზა არ იცის, მაგრამ კოტა ყოფს კიდად. რომელიც უკან ზის რატომღაც. ო, ძალიან მომიჯდეთ მაო. მეც ვიცი გზას უტრულა და იარა. ლაკეთ რაზილა მოზია, ზეთი თეთრია. მოიმე ძალიან გადათეთრებულია თქო. ეს უკვე მომწონს. კაპ, კაპ. რა დაიყალი არ გამიგი ამის ხმა. გარდერობა აი სკიპზე არ ჩამოკიდები. აურალო მოზია. ძალიან მოზია თქვი პოეტ გონში არა რაღონ სად არის. ანუ კოჯრის კერო წამოხვა იული პირდაპი შეგხვდება. ვიღაცა გაიყინა. ვიცა, ვიცა, ვიცა. კრეკატა. აა, ფოტო ვიჯერ მინახავს და ფაშო მივედი მაგ ფოკუსი გაარტყა. თოლი მიყვარს. ზამთარი მიყვარს მარტო თოვლის და სრიალის გამო. დალში რა საყვარელი ეგარ. ეს წურწულით რო თოვლი მწვივადია. ჟო არის სითბო სიყვარულის განსახიერება თავის თერმოსით რო დადის შეხედეთ ჩაი გამიგეთ და მაგანა ჟუცებ ახლა ველოდებით ევას რომელიც მოუტეხეთ და შემთხვევით შემოგვეტახა და გამოსასყიდის სახით სახში მე მიყავს რომ და მე ნაირად მაპატიოს აი ხა დავრეკავმე იმრიელა საქმე ცოტალი მისგემ უფრო მეტად ვიდა ჩვენს. ანუ მე რა უშაქროს, უსვამ შაქრს ვერ ვსაზღურავ. ხო და შესაბამისად ლიმონი. პრივეტ ძევაჩკი! უშენი მობაჭბაჭება ვერ გადავიყედ ამავე ხელში. როგორ მობაჭბაჭებდი? რა ჭაყა? ჰე? შავ გულავს გოგები. ეო, ცოტა შემოგვეტახე. ხო. აი, მაინც არ გეცალა. აი რა შეიძლება? ორი დღეა ვფიქრობ ელა. აი და იღა თავისთან. ორი დღეა ვფიქრობ რომ ეს კიდე არა ეს წამი მაინტერესებს. გეცალა? კი, გუშინათ შევამდი დღესაც. მართლა? კი. მე მოიწერე ერთი. არა ერთი, მოკლა ჩამარხი გოგო. მოიწერე ერთი, მოიწერე რომ აი ცალი აღარ მუშავ. მე რო არ იწერები მგონია რომ ორი გიხარ და დღიდან ღამე კლინიკა ჭყრა. აბა. რა ვითამაშოთ? აი დაიწყო. კაი, მომიწვი. აი, ფაშოი მენა ბრძოლო. ეს ატარდეი. ვერ მოატრია. გიშდები გოგორო სექსუალურ ესე დაატრიანე რა პეჭონა. მიდგხავ. ესე გოგო ესე. დავატრიალებ. დავატრიალებ ერთი საათი. ცინოვი და ასეც ანუ ხა და ეს რა ქვია? ნელა. ნელა ის ნუ ნელა. ნის რა იყო მე და შენ რო მანქანაში ვლაპარაკობ თუ რაღაცა გაიხარე თუ დაგვესწრი გასულას გაიხარე რა მანქანაში ვლაპარაკობ ხო და რაღაცა მომენტში აქეთ იქით ვიხედები ხო და აი როგორ ვიხედე ვიცი აუ ეს რატო არ გავაკეთე ხო სამდღეროდ გავაკეთე სადმე გაგიკეთე
და კიდე მეორე მომენტი ეს გაკეთე გაკეთე მე ესე არ ვიხედები სარკი და ამას მაგადო ამოვარდა მეზობელი ეს კაბა დიდხანს უნდა გეჭიროს ეს არ ჩაკეტეო აი ვაი აი ხალხი შევიცმევდები in your face მე ჩემი შარლებით და წინდებით და ჩუსტებით რომ მოძრავენ ძალიან გიხდებათ მაგრამ ჩემ ყოველას ჯობია კურდღელი ირემი და ეს ნუგზარი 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 არა ეს ხათა შეიძლება ჩუსტი სულ არ მიყიდე გარეთიბა და ხომ ამი ჩაცმა და მე ცოტა მეგოიმა და დავტოვე სახლის ჩუსტად ხო მახსოვს ეს თელი 60 ლარი მივეცი ეს ხო შო ჭამეს და ეცა ეძინებათ ეხა შო დავკარგე ორივე ეცამი დაგემშვიდობებით მეგობრებო ამათ ხვანცალეს და ამათ ძილის გუდობის ფონზე გამოიწერეთ ჩემ ერთ ევასის თურინა და ფოლოვეთ და ბაჟო ისევ არის წეს ხალხო TikTok-ს ანუ ევა მიმტა გადმოწერა TikTok-ი რომ მიმებიო ყველა ნანახი მგონა და Instagram-ზე და ამოვწურეო იმის ლიმიტიო და გადმოწერა და ბაჟოს როდი ბაჟო როდის ამოვწურავს ველოდებით გაკოცეთ